Allô. Oh, comment ça? Comment ça? Dans la rue. Qui? Qui? Dans la rue, tu es là. Ah là là, est-ce que tu vas faire ça? On l'appelle bien si bien. Qui? Oh, pas la chère. Ირაკლი ოქრუაშვილი საქართველოში დაბრუნების გეგმა კრახი დასრულდა. თავდაცვის ექსმინისტრმა სახელმწიფო გადატრიალების მოწყობა და მაისში ქვეყანაში რუსულ სპეცრაზმთან ერთად შემოსვლა ვერ შეძლო. დღეს უკვე გაშიფრულია სქემა, რომლის მიხედვითაც შინაგან საქმეთა და თავდაცვის ექსმინისტრი ქვეყანაზე იერიშის მიტანას ცხინვალიდან გეგმავდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტის მიერ დაკავებული ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრთაგან რამდენიმე ქართულ პარტიასთან პირდაპირ კავშირშია. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონდაზორის დეპარტამენტის მიერ დაკავებულია ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფი, რომლის რამოდენიმე წევრი დაკავშირებულია ქართულ პარტიასთან. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახური გადმოგცემთ აუდიო და ვიდეო მასალას და მოგაწვით ინფორმაციას იმ გეგმების შესახებ, რომლებიც დაკავებული ჯგუფის წევრებს მაისის თვის ბოლოსთვის უნდა განეხორციელებინათ. დაკავებულ პირებს ბრალი ედებათ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 223 მუხლით, რაც გულისხმობს უკანონო შეერაღებული ფორმირების შექმნას. დაკავებულების შეთქმულების დეტალებზე დღეს უკვე ღიად საუბრობენ. ერთ-ერთი დაკავებულის მტკიცებით, ირაკლი ოქრუაშვილი ვლადიკავკაზში იმყოფებოდა. ამასთან ირკვევა, რომ მალხას კაკაშვილი, თამაზ ბეგიაშვილი და ხვიჩა საბაშვილი აპრილის ბოლოს ვლადიკავკაზში ირაკლი ოქრუაშვილს შეხვდნენ. წლის 22 მაისს დამირეკა მალხას კაკაშვილმა დამთხოვა შეხვედრა სოფელ ახალუბანში, რომელიც მდებარეობდა უსურ სოფელებთან ახლოს. მახოს გაგაშვილმა მითხრა, რომ ამ ცოტა ხნის წინ შეხვდა ირაკლი ოქრუაშვილს ქალაქ ორჯონიკიძეში, რომელმაც უთხრა, რომ აპირებდა საქართველოს ჩამოსვლას რუს ჯარისკაცებთან ერთად, როდესაც დაიწყებოდა მიტინგობა ხელისუფლების შეცვლას, აპირებდა და ჩამოდიოდა საქართველოში ოსური სოფლების მხრიდან. Როგორც ირკვევა, ოქრუაშვილმა დაავალა ადმინისტრაციულ საზღვრებზე განლაგებული ქართული პოლიციის საგუშაგოების კოორდინატების დადგენა. საათაშვილის თქმით, კაკაშვილმა, თამაზ ბეგიაშვილმა და ყოფილი ფინანსური პოლიციის თანამშრომელმა დათო ჯარმელიშვილმა საგუშაგოების კოორდინატები ოქრუაშვილს გადასცეს. ოქრუაშვილის ერთ-ერთი თანამზრახველი კაკაშვილი აცხადებს, რომ ირაკლი ოქრუაშვილი 200 რუსი სპეცრაზმელის თანხლებით შემოსვლას აპირებდა, სადაც დახვდებოდა 20-მდე შეიარაღებული ქართული ჯგუფი, რის შემდეგ მათ საგუშაგოების განიარაღება უნდა განეხორციელებინათ. ერთ-ერთ საგუშაგოზე დაგეგმილი იყო შესვლა ზილის მარკის ავტომანქანით. ამის შემდეგ კი გორში მდებარე სპეცრაზმის შენობასა და შიდა ქართლის სამხარეო სამართველოზე თავდასხმას აპირებდნენ. ოქრუაშვილმა დაავალა ადმინისტრაციული საზღვრებზე განლაგებული ქართული პოლიციის საგუშაგოების კოორდინატების გაგება. თვითონ კაკაშვილმა, თამაზ ბეგიაშვილმა და დათო ჯარმელიშვილმა, ყოფილი ფინანსური პოლიციის თანამშრომელმა, ეს კოორდინატები გააკეთეს და გადაცეს ეს ინფორმაცია. გეგმის მიხედვით ზილში იმ სპეცრაზმელთან ნაწილს ჩასვამდნენ, რომლებთან ერთადაც საქართველოში ირაკლი ოქრუაშვილი უნდა შემოსულიყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს შეთქმულების მონაწილეები სატელეფონო საუბრის ჩანაწერს ავრცელებს. მომისმინე, ჩვენა წამოვედით, აქ ვარიანტი არასეობს, აქ უკვე ძებნა დაგვიწყეს, კაი გედა, უნდა გადავიდეთ იქით, უკვე იქ იმ ტერიტორიაზე ვართ. და რა ხდება იქ, მოძრაობა სერიოზული? ოჰო, დიჟენიობენ, რავი კაროჩი. ო, მან ხოჭერს ეგ ტელეფონი ეს რა გადახოთ. ხო, ხო. და მომხედე ის რა ქვია, ჯარი მომდი მოიყვანე ეს თუ არა? ეხლა ამ საღამოთი არაფერი არ ყოფილა, მარტო შემოვიდა ის მანქანაში, სოდის მანქანა შემოვიდა, გავჩი ზადიოდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალას დღეს ქართულ პარტიაშიც გამოეხმაურნენ. ეროსი კიძმარიშვილი დაკავებას აბსურდულ სპექტაკლს და ფალსიფიკაციას უწოდებს. ქართული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დღეს ხელისუფლებას დამხობითაც ემუქრებოდა. ის თქვენ რაც მოისმინეთ, ეს არის თავიდან ბოლომდე გამოგონილი ისტორია და ამის, ვთქვათ,
თამაში დარწმუნება საზოგადოებას არ ჭირდება. ეს არის აბსურდი. დანაშაულებრივი ჯგუფის 15 წევრი უკვე გამოვლენილია, აქედან დაკავებულია 8 ადამიანი. დანარჩენები მიმალვაში არიან. დაკავებულ პირებს ბრალი ედებათ სისხლის სამართლის კოდექსის 223 მუხლით გათვალისწინებული დანაშაული, რაც გულისხმობს უკანონო შეიარაღებული ფორმირების შექმნას.